ამჯერად მოგესალმებით საქართველოს სამოქალაქო ავიაციის პროფესიონალთა გაერთიანების სახელით. მოგეხსენებათ, რომ ჩემს მიერ იყო ადრე ყოველთვის მესიჯები, რომ პრობლემები არის ძალიან სერიოზული ავიაციაში და ყოველთვის ეს აღიქმებოდა როგორც პრობლემა გიორგი კოდუასი. ანუ თითქოს და ამას მამობდი მე სუბიექტურ აზრს ჩემს. ზოგს ავიაცია გონია, ავიაკომპანია, ზოგს ავიაცია გონია, აეროპორტი, ზოგს ავიაცია გონია ნავიგაცია, ხო? ესე არ არის. ეს არის ჯაჭვი, რომლებიც ერთმეორეს გარეშე აზრი არ აქვს მუშაობას აბსოლუტურად და განვითარებას. მეც ვიტყვი, პრიორიტეტი არის ავიაკომპანია, იმიტომ კი რომ მე ავიაკომპანიის წარმომადგენელი ვიყავი და ავიაკომპანიაში მუშაობდი. იმიტომ რომ თუ არ იქნა ავიაკომპანია ქვეყანაში, ხო, ფლაგმანი, რომელსაც აქვს თავისი სტრატეგია განვითარების, ეს იქნება ჰაბი, ეს იქნება ტრანზიტული, ეს იქნება ლოუ კოსტი თუ რა, როგორი სტრუქტურა იქნება, იმის და მიხედვით მე ვითარდება ადაპტირება საკეთებს აეროპორტი. გადაწყვიტა ჩემმა ბოლო წინამთავრობამ, რომ რაც უფრო ნაკლები ავიაკომპანია იქნება და რაც უფრო თვითმფრინავები არიფრენენ საქართველოში, მით უფრო უსაფრთხო იქნება. რა თქმა უნდა, ყველაზე უსაფრთხო არის თვითმფრინავი ანგარში დაკეტილი კარებით, ხო? მაგრამ ამას არ ხადაგებს იასა, ევროპა, იკაოს კანონები. პირიქით უნდა იყოს ავიაკომპანიები, იმიტომ რომ გადაიყვანოს მგზავრები და უსაფრთხოთ. და ამას მომსახუროთ, ამას უნდა კონტროლი პროფესიონალთა. რაც ვერ გამოინახა, არ ვიცი, ნუ იყო, არიან ძალიან დიდი პროფესიონალები, რომლებიც უყოლა დატოვეს სამსახურის გარეშე, ბევრი განთავისუფლეს. მე კიდე მიმართული მქონდა წინა თვეებში ბატონო ირაკლესთან და კარბელაშვილთან, რომ მე ვუთხარი, თუ არენდობთ ქართველ სპეციალისტებს, მოდი ავიყვანოთ უცხოელი სპეციალისტები, გაზარდონ ქართველი სპეციალისტები, ახალგაზრდა ბიჭები და მერე გავიყვანთ ევროპელებს უკან და დარჩებიან სპეციალისტები ქართველები, ხო? არც ეს მოხდა და შედეგად მოხდა საერთოდ ამ სფეროს პარალიზება. თქვენი ხილეთ, რომ თუ რამდენად დაინტერესება არის, რომ ეს პრობლემები, რომელიც მართლა დაგროვდა საქართველოს ავიაციაში, მთავარი მესიჯი არის და მიზანია არის, რომ ჩვენ გავაერთიანოთ ეს საქართველოს ავიაცია, რომელიც არის დღესდღეობით დაშლილი, შეიძლება ასე ვთქვა, არ არის კოორდინაცია, აეროპორტის სტრატეგია დევს ცალკე, რომელიც მას თავისი სტრატეგია აქვს, ავიაკომპანია ცალკე მუშაობს, ნავიგაციას აქვს ცალკე თავისი სტრატეგია, აქედან გამომდინარე, ავიაცია არის ერთი საერთო ქვეყანაში და უნდა იყოს კოორდინირება ამ სფეროებს შორის.